მოგესალმებით, მეგობრებო. ერთი იდეა მინდა მოგაწოდოთ დღეს. ცოტა სტრესში ვარ, იმიტომ რომ ახლა სხვა ენერგიით გამოვიყურები და ამიტომ არ შეგეშინდეთ, რომ ეს ისრაფად საუბრობ. მოკლედ ახლა რა ხდება? მე დავაკვირდი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და სერიოზული პრობლემები რო გქონდეს, ყველა მიცის, რა თქმა უნდა, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ხალხი ამას ჩვეულებრივად იღებს. ახლა რაც შეეხება ჩემს გარეგნობას, მინდა გითხრათ პირველ რიგში ჩემს გარეგნობაზე ერთი რამ. ასე იგი, მე მაქვს ფილტრი დადებული, ეს ჩემი ტუჩები არ არის, როგორც ჩანს ფილტრმა თავად გააკეთა და დანარჩენი სხვა თმა არ მაქვს დავარცხნილი, მაგრამ მე მომწონს ესე დავარცხნილი თავი, ჩემი თავი და ასე შემდეგ. ახლა რაზე მინდა გადავიდეთ საქმეზე რა, რა უნდა გითხრათ? არწივის შესახებ მინდა მოგიყვეთ. როდესაც არწივი მიუახლოვდება 40 წელს, ის ასეთ გადაწყვეტილების წინაშე დგება, ასეთი გადაწყვეტილების წინაშე დგება, რომ მას ფიქრი ეწყება იმაზე, გარდაიცვალოს, ანუ მოკვდეს, წავიდეს, დატოვოს ეს ქვეყანა, ან კიდევ 30 წელი იცოცხლოს. კიდევ 30 წელი რომ იცოცხლოს არწივმა, ამისათვის საჭიროა მან განიცადოს ტრანსფორმაცია. ანუ რა ტრანსფორმაცია, რა სახის ტრანსფორმაციაზე გვაქვს საქმე, საკითხი. უი, რა სახის ტრანსფორმაციაზე გვაქვს საკითხი? ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არცივში არის, ის არის ნისკარტი, ხო, რითიც იკვებება, რითიც ვთქვათ ნადავლს ჭამს და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ თუ უნდა რომ მას გადასჯეს და კიდევ 30 წელი იცოცხლოს, მან ეს ნისკარტი იმდენ ხანს უნდა ურტყას ქვას, რომ მოსწორეს. და ამის მერე არცივი უკვე იწყებს ახალ ცხოვრებას. ეს იმას ნიშნავს, რომ ამოსდის ახალი ნისკარტი და 30 წელი კიდევ უძლებს ამ ცხოვრების გაჭირვებას, ხო? თუ რა ვიცი, როგორც კიდე ისე დაარქვით, გაჭირვება თუ ხიც. ეხლა მე რა უნდა გითხრათ ამ არწივთან დაკავშირებით, ხო? არწივი ნახეს დაჭრილი, უყავ ყორნებს ეომებოდა, ეცადა ბეჩავს ადგომა, მაგრამ აღარ ადგებოდა. ეს ლექსი საქართველოს ტყუილად არ დაწერილა და საქართველოს ტერიტორიაზე, ესე რომ ვთქვათ, ქართველების მიერ ტყუილად არ დაწერილა. არამედ ეს არის პირდაპირი მესიჯი იმისა, რომ საქართველოს თუ უნდა გადარჩეს ამ ყვავყორნებისგან, თუ უნდა თავი იხსნას, მაშინ მან უნდა მიმართოს ერთ ხერხს. ცხვირი ანარცხოს ქვას იმდენ ხან, სანამ არ მოიძრობს ამ ცხვირს. ეხლა რა არის ეს ცხვირი? მაინტერესებს ერთი თქვენი აზრი, რა არის ეს ცხვირი? ჩემი აზრით, ანუ ჩემი ფანტაზიით, ეს მრავალფეროვანი ფანტაზია რომ აქვს, ჩემი ფანტაზიით ეს ცხვირი არის სახელმწიფო, რომელშიც შესულნი არიან მრავალი ყვავყორანი და ეომებიან ამ არწივს და მიატანეს ეს ამ ბრძოლაში 40 წელი გაუხდა ამ არწივს და რაქნას ახლა ორმხრივი გადაწყვეტილება აქვს მისაღები არწივს. ერთი ის, რომ ცხვირი ანარცხოს კედელსა მოიძროს ცხვირი, მეორე ის, რომ ყვავყორნებს გაუმკლავდეს. ახლა თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ შეიძლება არწივი გაუმკლავდეს ორივეს ერთად, უცხვირო არწივი გაუმკლავდეს ყვავყორნებს და თანაც მოიძროს ცხვირი, რომ 30 წელი კიდევ იცოცხლოს, ხო? ეს ყველაფერი ალეგორიულად გაიგოთ, ეს პირდაპირ სურათი არ მიიღოთ ესე. ეხლა რა ხდება? ჩემი აზრით, არწივს ასევე აქვს კლანჭები, ხო? კლანჭებს მან არაფერი არ უნდა ქნას, დაიტოვოს ის კლანჭები თავისთვის, ცხვირი მოიძროს, კლანჭებით დააფრინდეს, დააცხრეს აი ამ ყვავყორნებს და ყველანი მთლიანად გაანადგუროს. ეხლა როგორ გაანადგუროს ყვავყორნები, ხო? იმათაც აქვს კლანჭები. ჩემი აზრით არწივმა ასეთ რაღაცა უნდა გააკეთოს რა. თავი მოიკატუნოს, ვითომ მოკვდა. და ყვავყორნები ამას დააცხრებიან, დაუწყებენ ჭამას ჩვენს არწივს და შემდეგ ასეთი რაღაცა უნდა მოიფიქროს არწივმა. აბა თქვენ თუ იცით რა უნდა მოიფიქროს არწივმა აი ამ მომენტში, როცა ის უნისკარტო ყვავყორნების წინაშე არის მომაკვდავად
მოკატუნებული თავიანად, მოჩვენებული და ცდილობს გადარჩენას. როგორ გადარჩეს არწივი? იფიქრეთ, მეგობრებო. კიდევ შეგახსენებთ, ვინც ახლა შემომიერთა, არწივი არის საქართველოს და ყვავყორნები არის ის ტრები, რომლებიც საქართველოს ეომებიან. თქვენ იფიქრეთ ამაზე და მე შემდეგ შეიძლება გაგანდოთ ეს ჩემი ფანტაზიის მიერ გამოძახილი. რატომ არ განდობთ ახლა ამ ჩემ ფანტაზიის მიერ გამოძახილ ერთ დაგვირვებას? იცით, არსებობს ასეთი რამ: ადამიანზე ზეგავლენის მოხდენა. რაც მე არ მინდა რომ მოხდეს, ჩემი ზეგავლენა არ მინდა რომ თქვენ მოგახვიოთ თავს, ანუ არ მინდა რომ თქვენზე ზეგავლენა ვიქონიო და ამიტომ მე თქვენ გაბარებთ აი ამ ლეზონს, ანუ ამ ამოცანის, ამოხსნის საკითხს. თქვენ, დიახ, თქვენ. საწყალი არწივი ხომ?